ჩვენ დღეს პირველად პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ ლოლიტაზე. მანუ ჩაპირველი რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. ასევე დღეს თქვენ გაიგებთ, როგორ ამხელდა ნეპოტიზმში ჟურნალი ნიანგი საბჭოთა საქართველოს და როდის გამოქვეყნდა პირველი საქართველოს მოსახლეობის აღნუსხვა და სტატისტიკა 19 საუკუნის ქართულ გაზეთებში. პირველამდე ჩვენი გუნდი დღეს წარმოგიდგენთ. ციგნი, რომლის გამოცემა ისეთ ზედემოკრატიულ სახელმწიფოსაც გაუჭირდა, როგორიც შეერთებული შტატებია. როგორ იკითხება დღეს ნაბოკოვის ლოლიტა? ნახეთ მკვლევარისა და ჟურნალისტის მანუჩარ პირველის ტრადიციულ რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. ხალხური საკრავების სამფლობელო მესხეთის ერთ პატარა სოფელში. რითი ხვანან ერთმანეთს აკვნისა და ფანდორის ოსტატები და როგორ გარდაიქმნება თუთის და ნეკერჩხლის მორი დახვეწილ მუსიკალურ ინსტრუმენტად. თვითნასწავლი შემოქმედი სოფელ უმწადან პირველამდე. რა სიახლეებით იწყება კონკურსი ახალგაზრდა მეცნიერებისა და ხელოვანებისთვის? წლის უმნიშვნელოვანესი მოვლენა და 8 ნომინაცია 2019 წლის წინანდლის პრემიის მოსაპოვებლად. პრემიის ორგანიზატორები სტუმრად პირველამდე. მოგესალმებით მეგობრებო. ახლა უცბად შეგახსენებ, რომ ყოველდღე ჩვენამდე პოსტებს და დღეს არის ხუთშაბათი და ასე გადავწყვიტეთ, რომ მათ უკვე ტრადიციულად ხუთშაბათი იქნება მოგონებები გარდასულ დღეთა. ანუ Throwback Thursday. და შეგიძლიათ თქვენი წარსული დიდებული ფოტოსურათები გაგვიზიაროთ, გაგვიზიაროთ ისტორიები თქვენი წარსულიდან და დღევანდელი დღე ჩვენ დავთმეთ ბავშვობას. და დავდეთ ასეთი სურათი და უნდა გამოიცნოთ, ვინ არის გამოსახული ამ სურათზე. ეს ვიდეოს პოსტი ჩვენს პეიჯზე ბუნებრივია პირველამდე ნინო არაზაშვილთან ერთად. და ქვემოთ კომენტარებში ჩემი და ჩემი დეიდაშვილის სურათიც დავდე, იმიტომ რომ სხვა სურათი ჩემი არ მქონდა მარტო. მაპატია სალომე, შენც აგერ ხარ. კარგი, მე მოგვიანებით დაგიბრუნდებით ვებ ამბებით. ვერ მოვასწარი თვალიშევლება ეს ეთერში შესვლამდე დადე ხო ზუსტად რაღაცა არ მიხსნის და მაყურებელმა არ მინდა ხო რომ მოიწინოს ამიტომ დიდ ჯერ ჩვენს თანმიმდევრობას მივყვეთ იმიტომ რომ ჩვენ დღეს გვინდა გიამბო თბილისის პრინტის ფესტივალის ფარგლებში რომ საღამოს მომას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ახალი გამოფენა გამართება ექსპოზიციაზე ქართული და უცხოელი მხატვრების მიერ ხელით დამზადებული ანაბეჭდების ექსკლუზიური კოლექცია სერიგრაფია ოპორტი ლინოგრავიურა, ლითოგრაფია და ქსილოგრაფია იქნება წარმოდგენილი. ფესტივალმა, რომელიც წელს უკვე მეოთხედ იმართება, ქართველი, აზერბაიჯანელი, ავსტრიელი, ესტონელი, ფრანგი, ბერძენი და სხვა ქვეყნის ხელოვანები გააერთიანა. ანაბეჭდების კოლექციის გარდა მომას საგამოფენო სივრცეში ფესტივალის პარალელური პროექტი გამოფენა კოსმოსშიც იქნება წარმოდგენილი, რომლის ფარგლებში აგვისტოში ქართველი მხატვრის რომანოზის ნამუშევრები ატმოსფეროში გაუშვეს. დამთვალიერებლებს საშუალება ექნებათ პროექტზე მუშაობის ამსახველი კომენტარი მასალა ციხილონ. ქართ 11 ქვეყნის საუკეთესო პრინტმეიქერების გამოფენა და ასევე წარმოგიდგენთ ქართველი მხატვრების 80-იანელებიდან დღემდე ხელით შექმნილ ანაბეჭდების უნიკალურ კოლექციას. ძალიან გაფართოვდა ფორმატი ფესტივალის, ძალიან გაიზარდა გარდა საგამოფენო კლასიკური გამოფენისა, ყოველ წელს ფესტივალი მაინც თანამშრომლობს მულტიმედია არტისტებთან. ეს პრინტ ფესტივალი არის ძალიან საინტერესო, მრავალფეროვანი, ძალიან ბევრ ქვეყანას და ავტორს აერთიანებს. არის ინოვაციური მომავლის ხელოვნება არის, ესე ვთქვათ, ამიტომ დიდი სიამოვნებით დავთანხმდით ამ გამოფენას. ქართული კინოს გამოწვევებისად მიმიძღვნილი კონფერენცია გამართება ხვალ სახვითი ხელოვნების მუზეუმში. ქართული კინოინდუსტრიის კონფერენციის ორგანიზატორი საქართველოს კინოკლასტერია გახლავთ. ორგანიზაცია 2017 წელს ევროკავშირისა და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით შეიქმნა და ქართული და უცხოური კინოსფეროში 40-ზე მეტ წამყვად კომპანიას აერთიანებს. შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა საქართველოში ფილმწარმოების ზრუნვის ზრდა არის. პანელ დისკუსიაზე საქართველოს ისეთი ფილმების წარმოების გამოცდილებაზეც ისაუბრებენ, როგორებიცაა ფორსაჟი 9 და სხვა მასშტაბური უცხოური კინოპროექტები. მას რეჟისორები, საპროდიუსერო კომპანიების წარმომადგენლები, დონორები და სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები დაესწრებიან. ქართული კინოინდუსტრიის კონფერენციას ევროკავშირის ელჩი კარლ ჰერცელი გახსნის.
2016 წლიდან მოყოლებული რაც პროგრამა გადაიღე საქართველოში მოქმედებს კინოინდუსტრიის ბრუნვა კვეთრად არის გაზრდილი. ყველამ კარგად იცის რამდენი უცხოური კინო ჩამოდის უკვე საქართველოში გადასაღებად. შესაბამისად ჩვენი მთავარი მიზანი იქნება პანელ დისკუსიების მეშვეობით სწორად შევაფასოთ არსებული მდგომარეობა სად ვართ ჩვენ დღეს და როგორ უნდა განვითარდეს ზოგადად კინო სამომავლოდ. ერთის მხრივ საქართველოს როგორც გადასაღები ადგილი, მეორეს მხრივ კი სახელმწიფო მხარდაჭერა, ანუ ფინანსური მხარდაჭერა ქართული ფილმების მიმართ. მე როგორც კინოცენტრის წარმომადგენელი ვისაუბრებ თქვა რა ტენდენციებია კინოცენტრში და სახელმწიფო დაფინანსებაზე და როგორ ხდება ამ დაფინანსების თქვა ხარჯვა და რა რამდენი ფილმი კეთდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცნობილია 16 მუსიკალური არტისტი, ვინც წელს როკენროლის დიდების დარბაზში შესვლისთვის იბრძოლებს დარბაზის წევრობის ნომინანტების ჩამონათვალში. ისეთი მომღერლები და მუსიკალური ჯგუფები მოხვდნენ, როგორებიცაა Depeche Mode, Nine Inch Nails, Soundgarden, Whitney Houston. არჩეულისთვის ხმის მიცემა როკენროლის დიდების დარბაზის ოფიციალურ გვერდზეა. შესაძლებელი პრესტიჟული წოდების მფლობელები მომავალ წელს გამოვლინდებიან. დაჯილდოების ცერემონია კი კლივლენდში მაისში იგეგმება. როკენროლის დიდების დარბაზი და მუზეუმი ოჰაიო შტატში მდებარეობს. ორგანიზაცია ყოველწლიურად იმ არტისტებსა და ჯგუფებს ასახელებს, რომლებმაც მუსიკალურ ინდუსტრიაზე განსაკუთრებული გავლენა მოახდინეს. შარლის ტერონის, ნიკოლ კიდმანისა და მარგო რობის მონაწილეობით ფილმის ბომბშელის პირველი ტრეილერი ინტერნეტში სულ ახლახანს გავრცელდა. კინოსურათი რეალურ მოვლენებზე აგებული და მოქმედება ამერიკულ ტელეარხ Fox News-ში ვითარდება. ის ამერიკის სამი პრეზიდენტის მედია კონსულტანტის, დონალდ ტრამპის კამპანიის მრჩევლისა და Fox News-ის დამფუძნებლის როჯერ ეილსის ირგვლივ გამითარებულ სექსუალურ სკანდალს უკავშირდება. ალსი სექსუალურ შევიწროებაში თანამშრომელმა ქალებმა საჯაროდ 2016 წელს ამხილეს. კიდმანი და ტერონი Fox News-ის რეალურ წამყვანებს. გრეჩინ კარლსონსა და მეგან ქელის როლებს ასრულებენ, ხოლო მარგო რობი ასახიერებს გამოგონილ პერსონაჟს, რომელიც სამსახურში სექსუალური შევიწროების მსხვერპლი ქალების კრებითი სახეა. ფილმის პრემიერა შეერთებულ შტატებში 20 დეკემბერს იგეგმება. We need everyone on Team Roger. Get it on. Put it on. These are the end times. You do understand. როგორი ეკითხება დღეს ნაბოკოვის ლოლიტა. ამერიკულ ხუთშაბათებში მანუჩარ პირველი იმ წიგნზე გვესაუბრება, რომლის გამოცემა გაუჭირდა ისე ძე დემოკრატიულ სახელმწიფოსაც, როგორიც შეერთებული შტატებია. ამერიკაში მოღვაწე ჟურნალისტი, მკვლევარი და წარმატებული ემიგრანტი მანუჩარ პირველი ჩვენი თანაგუნდელი გვთავაზობს თემას და ის დღეს არა ნიუ-იორკიდან, არამედ პირდაპირ ჩვენი სტუდიიდან მოგესალმებათ. გამარჯობა. მოგესალმებით. მიხარია რომ ისე სამშობლოში ხარ და ეთერი შესვამდე წამოგცდა რომ დღეს შენ რაღაც ბეწვის ხიძე გიწევს გავლა, როცა კი ეთერისთვის ეს ურთულესი თემა მოირჩიე, მე ადვილად შემიძლია გაგიგო. იმიტომ რომ მახსენდება ვერ ვიხსენებ უფრო სწორად, იცი, აი გადაცემა, სადაც ამაზე ვრცლად ულაპარაკიათ. ნაბოკოვის ლოლიტაზე. ეს უფრო წინათაობებში, ალბათ რაღაცა კამერულ სივრცეებში, ხო, რაღაცა სალონურ შეხვედრებში სასაუბრო თემა იყო და თანაც ინტელექტუალურ საზოგადოებაში. შენ უმიზეზოდ არ წამოწევდი ამ თემას და განსაკუთრებით ამერიკულ ხუთშაბათებში და აი რა მომზადე ხო ჩვენს მაყურებელს და რაზე კიდევ ასესაუბრო. მოგესალმებით ნინო, შენ და ჩემს საყვარელს მაყურებელს. არ ვიცი ვერა გიხსნი, როგორ მიხარია რომ ისე შენს გვედითაღარ აქ და საქართველოსი ვარ. სანამ მე დღევანდელ თემაზე დავიწყები საუბარს, მინდა ვთქვა რომ დღეს 17 ოქტომბერია, გურამ შარაძის დაბადების დღე. და ჩვენ ქართული ემიგრაციის მკვლევარები ვარში ვართ მასთან, იმიტომ რომ ის იყო დიდი მეტრი ქართული ემიგრაციის მკვლევების. გაისათ მისი 80 წლის თავი სრულდება და მე ვისურვებდი რომ მისი შემოქმედებითი მონაპოვარი უფრო დაფასებული ყოფილიყო და იქნებ განმეორებით გამოცემულიყო მაგათაც მისი სამტომეულო წვეთის ცისქვეშ. ქართული ემიგრაციის მკვლევარებისთვის მართლაც რომ საუკეთესო სახელმძღვანელო დატოვა და მე მესმის ახლა შენ რატომაც გახსოვს გურამ შარაძე და რატომაც მოიხსენიებთ დღეს მას ჩვენს გადაცემაშიც. მათ შეხება დღევანდელ თემას გაბედულება ნამდვილად არის
დღესაც კი ამ თემაზე საუბარი, რადგან როცა ნაბოკოვზე და მის ლოლიტაზე დავიწყებ საუბარს, დღეს მე შევეცდები ამ ჩვენ საუბარში ვიპოვო პასუხი, თუ რატომ მოხდა, რომ ამერიკამაც კი ვერ გაბედა ამ წიგნის თავდაპირველად დაბეჭდა და გამოცემა. ჩვენ ყველა თანხმდებით, რომ ვლადიმერ ნაბოკოვი თავისი ბედით და მნიშვნელობით მსოფლიო ლიტერატურისა და ზოგადად საკაცობრიო კულტურის ისტორიაში შევიდა როგორც ერთ-ერთი სკანდალური რომანის ავტორი და ლოლიტას გარეშე ამერიკული სახე სულფასონად ვერ წარმოჩინდებოდა. ჩვენ ვიცნობთ ამერიკული სახის მატარებელ მრავალ ლიტერატურულ ქმნილებებს. დიდი გეცბი, ქაწაღებული, აბესალომ აბესალომ, თამაში ჭავისყანაში და სხვა. ამათი ავტორები ყველანი ამერიკელებად იყვნენ დაბადებული. ერთადერთი ნაბოკოვია, რომელმაც ამერიკაში ჩამოსვლისთანავე ალღო აუღო ამ ქვეყანას და შესაფერის ლიტერატურული ძეგლი დატოვა. სუფთა ამერიკული სისხსა და ხორცში გამჯდარი ამერიკა. მანჩა, მე მახსოვს მეცნიერთა გამოსვლები ამ წიგნის შესახებ, რომ ლოლიტა უფრო მითოლოგიის მაგიური სახეა, ვიდრე ამერიკული რომანი, ხო? რადგან მასში ლილიტის იდეა განხორციელებული. აი, როცა იმ დროინდელ პრესაში მაშინდელი ეკლესიის გამოხმაურებებს ვკითხულობ, უფრო ვეთანხმები მეცნიერთა ამხედვას, ნინო. ლოლიტა, იგივე ლილიტი, ადამიანის ევამდელი ცოლია. მის შესახებ თითქმის არაფერია ნათქვამი ბიბლიაში, მაგრამ შეიძლება მის შესახებ ქვეტექსტებიდან ამოვიკითხოთ. აი, საიდან იღებს ქალის კაცთან თანასწორობას სათავეს? ლილიტი არ ემორჩილება ადამს, მხოლოდ იმიტომ, რომ თავისი ქმრის მსგავსია და ღმერთმა მასაც შთაუნერგა უკვდავის სული. ადამზე გაბრაზებული ცაში აფრენდა და ასე გასცილა თავის ქმარს. ადამმა კი ღმერთს შეშილა და ამის შემდეგ ძინარი ადამის ნიკნისგან შეუქმნია ევა და მან ჩანასწრა ლილიტი. ზოგიერთ გამოცემებში სწორედ ლილიტმა აცდუნა ადამ და ევა, მიიღორა გველისიერი. ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ სიქსტის კაპელა, მიქელანჯელოს ცოდვითაცემა, პაულო უჩელო, რაფაელი, ჰუგო ვან დერ გუსი, აგრეთვე ფილიპიანო ლიპი და სხვები ანალოგიური სათაურებით. ლოლიტას და ლილიტას იგნორი, რომც გვინდოდეს, ნინო, არ გამოგვივა, რადგან მას გამოსახავდნენ რენესანსის ეპოქის მხატვრები და განსაკუთრებით პრე-რაფაელისტები. მისკენ ლიტოდნენ პოეტები და ამაღელვებელ ლექსებს უძღვნიდნენ საბედისწერო ქალს. ნაბოკოვს დაუბრუნდით, მოდი ახლა, იმიტომ რომ მე ვარ ამერიკელი მწერალი, დაბადებული რუსეთში, რომელმაც განათლება მივიღე ინგლისში, წერდა ნაბოკოვი, სადაც სწავლობდი ფრანგულ ლიტერატურას, ინგლისში ფრანგულ ლიტერატურას. სანამ 15 წლით გერმანიაში გადავიდოდიო საცხოვრებლად, ხო? და ამერიკელ მწერლად ვრიდა თავს, მაგრამ ლოლიტა პირველად ამერიკაში არ გამოუცეთ. აი, ვლადიმერ ნაბოკოვი ლოლიტაზე 5 წელი მუშაობდა და 1954 წლის დასაწყისში დაასრულა მან. მის შემდეგ ამერიკაში უშედეგოდ ეძებდა წიგნის გამოცემებს. ვერცეთმა გაბედა საკუთარ თავზე აიღო და ეტვირთა რომანის გამოცემა, რადგან წიგნს პოგრონოგრაფიულ ნაწარმოებად თვლიდნენ. მაშინდელმა უდიდესმა გამომცემლობამ, ვაიკინგ პრესის აგენტმა პასკალკოვიჩმა, ისიც კი უთხრა ავტორს, რომ ამისი დაბეჭდვითო შეიძლებაო ყველანი ციხეში აღმოჩნდეთო. და რა საინტერესოა, რომ ეს ამერიკაში ხდება, აი ასეთ თავისუფალ ქვეყანაში, ხო? რაღაც აი ვერ ჯდება მაინც ჩვენთვის ხა ცნობილ ამერიკულ თემაში საკსალო, ხო? და ეს რომ საბჭოეთი ყოფილიყო, ხა კიდე ხო, მაგრამ ჩვენ ხომ ახლა ამერიკაზე ვსაუბრობთ. აი, ნაბოკოვმა 1954 წლის აგვისტოში შეჩივლა ლიტერატურის სააგენტო კლერუანის თანამშრომელს მადამ ერგას თავისი პრობლემების შესახებ და ეს ქალბატონი ნაბოკოვის ნაწარმოებებს წერდა ევროპაში და ძირითადად რუსულ ენაზე. წერილმა მას შესთავაზა ლოლიტა გამოეცა ორიგინალში ინგლისურად ევროპაში. შემოდგომაზე ისევ გადაიფიქრა პარიზში გამოცემა, რადგან ჯერ კიდევ ქონდა იმედი ამერიკაში ტაბუს მოხსნისა. მაგრამ ამინ მან ფუჭად დაკარგა დრო და მომდენო წლის თებერვალში ისევ უკავშირდება მადამ ერგას და სთხოვს განაახლოს ლოლიტას გამომცემლების ძებნა და სასაული. ფრანგულმა გამომცემლობმა ოლიმპია პრესმა 1955 დავიმახსოვროთ ეს თარიღი, წელი 55 წელს გამოსცა წიგნი პარიზში ლოლიტა, რომელიც მომენტალურად გახდა ბესტსელერი. მიუხედავად იმისა, რომ სოფლიო სახელი უკვე გარანტირებული ჰქონდა ამ ნაწარმოებს, მაინც თანდასწრებდა 1000-გვარი ცილის ამება. თითქოს ავტორმა საკუთარი ცხოვრებისეული მაგალითები აღწერა და საჭიროა გამოძიებული იქნას მისი აღვერახსნილობანი, რომ თითქოს რომანი უხეირო კომპილაცია იყო ვიღაც პედოფილის ჩანაწერებისა. მაგრამ ახლა მთავარი, ეს ჩამოჩენილი თუ თავშეკავებული ამერიკა 1958 წელს გამოსცემს მის პირველ გამოცემას. ნიუ-იორკის გამოცემლობა
GP Putnam Sons Bechdavs და ამით გაარღვევს მაგიურ წეს ინგლისურ რომ არ ქვეყნებში ლოლიტას აკძალებს. ეს 58 წლის პასუხი. ეს ორიგინალი. აი კოლექციონერი რო ყავს თან გუნჩი რა მაგარია. ეს პირველი გამოცემა. და სად შეიძინე ეს გამოცემაში? აუქციონზე. აუქციონზე. ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ 150 სხვადასხვა გარეკნებით გამოვიდა, მაგრამ კონკრეტულად უნდა ვიცოდეთ, რომ 1955 წლის იანვრის გამოცემა არის მისი პირველი გამოცემა. მე ვიცი რომ ინგლისურ და რუსულ გამოცემებს შორის საკმაოდ დიდი ინტერვალი იყო და რამ განაპირობა ეს ინტერვალი? ხა მოდი მოუყევი ჩვენს მაყურებელს. აი ყველაზე გვიან გადაწყვიტა ნაბოკოვმა თავის მშობლიურ რუსულ ენაზე გამოეცა ეს წიგნი. თარგმნა შეუდგა 1955 ხო თქვი? 1963 წელს, როცა გამაოგნებელი დიდება უკვე მოუტანა ავტორს ამ რომანმა და მეტი უბრალოდ აღარც კი შეიძლებოდა. ნაბოკოვს ლოლიტას რუსეთში გამოცემა არასოდეს უფიქრია. და ალბათ ამიტომ მიხედა ყველაზე გვიან მის რუსულ ვერსიას. თუსადმე ასაკძალი იყო, ყველგან აკძალეს. თუსადმე დასაბეჭდი იყო, ყველგან დაბეჭდეს. ახლა სამშობლო ჯერი იყო. თარგმანი ნაბოკოვმა 1965 წელს დაასრულა. თუმცა არც ამ თარგმანს არ ეწერა მომენტალური გამოცემა, მიუხედავად მისი დიდებისა. ლოლიტას რუსული ვერსია 1967 წლის 30 აგვისტოს გამოსცა ისევ ნიუ-იორკურმა გამოცემამ რუსეთში, თუმცა машину დააპატენეს. არა და ეს თემა ხო არახალი იყო რა, ასეთი შტრიხები დოსტოევსკის შემოქმედებაშიც ჩანდა და დანტეს ბეატრიჩეს სახეშიც. იცი მე რა გამაკვირვა? მაშინ დელმა ვორმაგმა სტანდარტმა ლიტერატურაში. უკვე არსებობდა ედგარ ალან პოს ანაბელის თემაც და აგრეთვე რობერტ ბენსის ადრიად ჩემი გათხოვება. ხო გახსოვს ის სიტყვები: დედამ კაბა შემიკერა ლამაზი წითელ ყვითელ საკინძებით სერ, ხომ დაჭმუჭნით, ხომ წახდება სამოსი თქვენ რომ გვერდით და მიწვევით სერ. მე ხო ხდები შენს ამ პარალელს. იქაც ხომ ცირეწლოვანი ბავშვის სიყვარულზეა საუბარი და ნუ გასაგებია. აი რომანზე ციტატა სიურპრიზი იყო ნამდვილად. რომანზე მუშაობისას ნაბოკოვი კითხულობდა გაზეთებს და სინამდვილიდან აკოწიწებდა სიუჟეტურ ქარგას. ამაში მას კრიმინალური ქრონიკები ეხმარებოდა. იგი ბევრს მოგზაურობდა სხვადასხვა შტატებში და ესეც ეხმარებოდა ჩამწვდარიყო ამერიკულ სულს. ლიტერატურმცოდნეებმა შესაფერისი ამბები მოიპოვეს გასული საუკუნის 40-იანი წლების ამერიკულ პრესიდან. და ერთ-ერთი ისტორია საოცრად წააგავს ლოლიტას სიუჟეტს. და ვარაუდობენ, რომ ნაბოკოვმა სწორედ ეს კრიმინალური ქრონიკა გამოიყენა თავისი წიგნის ფაბულად. ანუ ნიუ-ჯერსის შტატში 50 წლის მექანიკოსმა ფრენკ ლასალმა გაიტაცა 11 წლის სალი ჰორნერი. ბავშვ მაღაზიაში ბლოკნოტის მოპარვისას თავზე წაადგა მამაკაცი და თავი გამოძიების ფედერალური ბიუროს თანამშრომლად წარუდგინა და შანტაჟის მეშვეობით სალი გაიტაცა. 21 თვის განმავლობაში ამოგზაურა მთელს ამერიკაში. პარალელურად იკმაყოფილებდა თავის სექსუალურ ნებებს. მოგონა როგორც იქნა თავი დააღწია მოძალადეს და ყველაფერი აცნობა პოლიციას. ეს ისტორია დასრულდა 1950 წელს იმით, რომ ფრენკ ლასალს 30 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს ნინო. ხოლო თვით სალი ჰორნერის სიცოცხლე 1952 წელს შეწყდა ავტოკატასტროფაში. იმასაც ხვამბობდნენ, რომ ლოლიტას ისტორიას საფუძვლად დაედო ჩარლი ჩაპლინისა და ლიტა გრეის სიყვარული თავის ცოლზე. მე ვიცი შენი და ჩარლის სიყვარული და ძალიან არ მოგეწონება ეს პარალელები, ხო, მაგრამ მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ თავის ცოლზე ჩარლიც ხომ იყო 20 წლით უმფროსი და როცა ჩარლი შეუყვარდა თავის მომავალი მეუღლე, ის უ რაღაც 12 წლის იქნებოდა. მოდი დოკუმენტაროთ ავტოოთ. ეს ვარაუდი და ახლა აგზალებს ეს ვიტყვი ორ სიტყვას. აი წიგნი პირველივე გამოცემისთანავე აგზალეს საფრანგეთში და ამით დაიწყო ამ რომანის აგზალვათა ჯაჭვური რეაქცია. დიდ ბრიტანეთში, ავსტრალიასა და სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში ეს აგზალვა მოქმედებდა 1982 წლამდე. შეზღუდები იყო არგენტინასა და ახალ ზელანდიაში. შვეიცარიაში კი მთელი ტირაჟი გაანადგურეს. ნაბოკოვის სამშობლოში რომანი მხოლოდ საბჭოთა კავშირის არსებობის მიწურულს. აი წეღანო 1955 თქვი გამოცემის პირველი წელი. 1989 წელს გამოიცა საბჭოთა კავშირში რუსულად პირველად უკვე ლოლიტა ავტორიზებული თარგმანით. 22 წელი ელოდა რუს მკითხველს და ამის ფონზე დიდი ბრიტანეთის შინაგან საქმეთა მინისტრის მოთხოვნით ნაბოკოვმა თავისი რომანით გამოიწვია ბრიტანეთის პარლამენტში უზარმაზარი დებატები ახალი ცენზურის კანონის შესახებ. ეთი სიტყვით, ყველას ნაბოკოვი და ლოლიტა ეკარა პირზე. შენ იმასაც მიაქცევდი ყურადღებას, რომ იმ ქარტეხილების შემდეგ დღევანდელ დღეს რა ადგილი უკავია ხო ამ ნაწარმოებს მსოფლიო ლიტერატურულ საგანძურში?
ესე იგი ლოლიტა შედის 100 საუკეთესო უახლოეს ლიტერატურის პირველ ათეულში. 1969 წლის 23 მაისის Times-მა გარეკანზე დაბეჭდა ნაბოკოვი. მიმიხვდები რამდენად ეს არ გეგონოთ რომ მხოლოდ ყდა არის. წელი ზუნალი არის ჩემს კოლექციაში. 1969 წლის 23 მაისის გამოცემა არის. ჟურნალ Times-ის გამოკითხვით დაასახელდა 100 საუკეთესო რომანში. ასევე საუკუნის 100 წიგნის რიცხვში მოხვდა ფრანგული ჟურნალ Le Monde-ის მიხედვითაც. ასე რომ ჩვენ საქმე გვაქვს არა უხამს პორნოგრაფიასთან, არამედ მაღალმხატვრულ ლიტერატურასთან, რომელსაც დრო და სხვა ეპოქა თავისფასდა ღირებულებებს აძლევს. ნინო ნაბოკოვი მართალია ვერასოდეს მიიღებს ვერც ნობელის და ვერც პულიცერის პრემიას, მაგრამ ამათ გარეშეც იგი შევიდა მსოფლიო ლიტერატურაში და მისი წიგნიც გახდა ერთ-ერთი ყველაზე კითხვადი ამერიკული ნაწარმოები ფოლკნერისეული აფეთქების შემდეგ. ამ წიგნების გაყიდვამ მარგარეტ მიჩელის ქაწაღებულებსაც კი გაუსწრო, ნინო. და ამერიკა მისი ეკრანიზაციაც ხო გაბედა. სხვათა შორის ეს შეცდომა რომ აკრძალა და თავდაპირველად ვერც კი გამოსცა, თითქოს ამით გამოასწორა რომ გადაიღო ფილმი. თითქოს. პირველი ეკრანიზაციაც ძალიან ხმაურიანი გამოდგა, ამაზე მინდა ორი სიტყვა თქვა, 1962 წელს, რომელიც რეჟისორმა დიდმა სტენლი კუბრიკმა განახორციელა. სცენარი თავად ნაბოკოვმა დაწერა და ერთ ინტერვიუში ამოვიკითხა, ამბობდა რომ სცენარზე მუშაობისასო, როგორც სახელმძღვანელო, სარგებლობდი ამერიკის სისხლის სამართლის კოდექსსა და კანონის პორნოგრაფიის გავრცელების შესახებ. აი ჩემს ვარაუდებს და ვერსიებსო, კანონის ენაზე ვუმტკიცებდი გადაღებ ჯგუფს და საპასუხოდ ხოდაც კანონმდებლობის ენაზე მოხდა თავიანთი არგუმენტებია. ხო, შეიძლება 150 ჯერ გამოიცა ლოლიტა, მაგრამ ყველაზე ცნობილი გამოცემა მაინც ითვლება სწორედ კუბრიკის აფიშისეული ყდით. ეს არის ხალი გულის ფორმის მზის სათვალეებით. ჩვენ ალბათ მოვკარით ახლა თვალი, შეიძლება გამომეპარა სწორედ საილუსტრაციო მასალაში, სადაც ყდები წარმოგიდგინეთ ამ გამომცემლობების, გამოცემების. კანონმდებლობით ახლა პრინციპში ძალიან გაუჭირდებოდათ ლოლიტას როლის შემსრულებელზე 12 წლის გოგონის შერჩევა, ხო? ასაკის, რა თქმა უნდა. ფილმის შეფერილები იძულებული გახდნენ, რომ ასაკი 14 წლამდე აეწიათ და კუბრიკმა სატელევიზიო შოუში შეამჩნია 14 წლის სიუ ლაიონი, რომელიც ამდრომდე ტელევიზიაში მუშაობდა და მას რეკლამებში იღებდნენ და ნაბოკოვსაც მოეწონა სხვათაშორის ლაიონის ფოტოები და მასთან გაფორმდა 7-წლიანი კონტრაქტი. მოგვიანებით ერთი რაც ადამიანებს კუბრიკი სინანულს გამოთქვამდა, ეს დიდი რეჟისორი, რომ იგი მეტად თავშეკავებული იყო და ვერ შეძლო დაეძლია საკუთარ თავში ის გაუბედაობა, რაც თავისუფლად და ყოველგვარი ნორმების უგუებელ ყოფით შეძლო ნაბოკოვმა. ასანიშნავია იმ პირველი ფილმის გადაღებიდან 35 წელიწადში ჰოლივუდი ისევ დაუბრუნდა ამ რომანს 1997-ში, როგორც მახსოვს. კი, და თან ეს წელის გარდაცვალებიდან 20 წლის თავზე. მე ეს ფილმი მახსოვს კომპოზიტორ ენიო მორიკონეს მუსიკით, აი ძალიან მხიბლავს. თუმცა ამ ფილმში მონაწილეობაზე უარი თქვეს დასტინ ჰოფმანმა და ნატალი პორტმანმა. და ამით ამთავრდება ლოლიტას თემა, ნინო. იგი კლასიკურ მუსიკაში ინაცვლებს. 2009 წელს ამერიკელმა კომპოზიტორმა ჯოშუა ფაინბერგმა და ქორეოგრაფმა ჯუან სონიერმა შექმნეს 70 წუთიანი როგორი არის წარმოსახვითი ოპერა ლოლიტა. ლოლიტა სცენაზე როგორი შეიძლება ყოფილიყო. და უფრო ადრე 1992 წელს კომპოზიტორმა როდიონ შედრინმა დაწერა ამავე სახელწოდების სამაქტიანი გრანდ ოპერა, რომლის პრემიერაც 1994 წელს შედგა თვალშები სტოკჰოლმში. და მინდა გითხრათ ჩემი საუბრის ბოლო აკორდი. საიტკენაც მიყვარდა დღევანდელი ეს საუბარი, რაზეც მეფიქრება მე და მგონია ისეთი დიდი მწერალი, როგორც ვლადიმერ ნაბოკოვი იყო, ამის თქმას ლამობდა. როცა შედრინის ეს ოპერა შესრულდა სტოკჰოლმში, პრესაში დაიწერა კომპოზიტორის სიტყვები, რომ ჰუმბერტის სახე მას ბებერ ევროპას აგონებს, ხოლო ლოლიტაში ის ახალგაზრდა სასოწარკვეთილ ამერიკას ხედავს. მე მინდა აი ეს წიგნი შენ დღეს კი სახსოვრო ჩემი კოლექციიდან.
ძალიან დიდი მადლობა. პირველი ამერიკული გამოცდა. ძალიან ძვირფასი ღვერ წარმოვიდგენდი ასეთ საჩუქარს, თუმცა რა თქმა უნდა ეს წიგნი ჩვენ არა პირველი გამოცემა. უნდა ვთქვათ რომ რა თქმა უნდა ქართულადაც რამდენჯერმე გამოიცა, ერთ-ერთი პირველი ქართულად ნათარგმნი მერაც მახსენდება ლოგოს პრესის 2002 წლის გამოცემა იყო. უფრო ადრეც იქნებოდა ალბათ, მაგრამ ვერ ვდებ თავს სამწუხაროდ. მე შენ ბაკურს ლაკაურის გამომცემლობის მიერ თარგმნილი ლოლიტა მოგიმზადე და შენ ინგლისური ვერსია კოლექციაში მე ქართული. აქ მედო და მე მგონი ვიღაცა ვაიღო და გადაწყვიტა რომ აგერან მე მგონი კუთხეთ. წაიკითხოს? არა. ვერ დავინახე. ვერ დავინახე მე. ყდით უფრო კარგი მხედველობა აქვს სათვალის გარეშეც. შემი წაკითხული წიგნია უკვე და ეხლა მინდა რომ ქართულად შენც გაეცნო. ისე კი ურთულესი სათარგმნია ნაბოკოვი ერთ-ერთი ყველაზე ძნელიენით მწერალი და ეს ქართული თარგმანი რაღაცა შენთვის კარგი შესადარი იქნება, იმიტომ რომ შენ გაქვს პატივი წაგეკითხა ხო დედანში და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ამ თემის წამოწევისთვის დღეს. მით უმეტეს რომ აყურებელს მინდა აუცილებლად შევახსენო რომ ლოლიტა დღესაც ძალიან ბევრი მწერლის შთაგონების წყაროა და ამ მოტივებზე, ამ თემაზე, ამ სახელზე ინსპირაციებს იწევს სხვადასხვა სოფლის სხვადასხვა მწერალთა შორის და არ მინდა გამომრჩეს რომ ირანელმა მწერალმა აზარ ნაფისმაც დაწერა ლოლიტას კითხვა თეირანში, ასე ქვია სხვათა შორის მის წიგნს და ითვალისწინებს შვიდი სტუდენტი გოგონას ისტორიას, ვინცაც არ გაქვს წაკითხული გირჩევთ მთელი გულით და ასევე იტალიელი მწერალი უმბერტო ეკოკაც, რომელიც 1958 წელს დაწერა გრანიტა და მთავარი გმირი ჰუმბერტის ნაცვლად უმბერტოა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, მე იმედი მაქვს რომ შენ ჯერ რჩები სამშობლოში, შემდეგ ხუთშაბათს რას გვიმზადებ? შემდეგ ხუთშაბათ დავანასოთ. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ჩართვა ჭიათურიდან. ქალაქი რომელიც შესაძლებელია გახდარიყო სოფლიოში უმდიდრესი ქალაქი, ვინ შეაფერხა და ვინ იყო ის პირველი ამერიკელი ინვესტორი? ანუ ჭიათურიდან ჩაგვერთვებით მომავალ ხუთშაბათს, მანჩარ ამ ეტაპზე გემშვიდობებით და ჩვენს მაყურებელს ვურჩევთ რომ რეკლამის შემდეგაც დარჩეს ჩვენს სახლზე. დროა მოვლენების შუაგულში გავყვეთ დღის ამბებს ეთუნაინს კირველთან ერთად. ინო კიდევ ერთხელ მოგესალმები. ახალ ამბებს გაგაცნობთ მოკლედ ამ დროისთვის. ირაკლი ვაქურაშვილს ციხიდან სატელეფონო კომუნიკაცია აუკრძალეს ივანიშვილიმ შიშარა რომ არის გასაგებია. ეს იქიდანაც გამოჩნდა გირაუთი რომ არ მიშვებს, მაგრამ ასეთი მეწრილმანე თუ იქნებოდა კვირაში ერთხელ ბავშვებთან დარეკვასაც ამიკრძალა და რისი უფლებაც კანონით მსმაძლეს ნამდვილად არ მეგონა წერია თავდაცვის ყოფილი მინისტრის ირაკლი ვაქურაშვილის Facebook გვერდზე. პროკურატურა კი განმარტავს რომ ირაკლი ვაქურაშვილს ნებისმიერი სატელეფონო კომუნიკაცია აკრძალული აქვს რათა მოწმეებზე ზემო მოქმედება არ მოახდინოს. ამ ეტაპზე მოწმეები საქმეზე სასამართლოში დაკითხული არ არიან, აცხადებენ უწყებაში. გამარჯვებული საქართველოს ლიდერს 20-21 ივნისის საქმეზე პატიმრობა 27 ივლისს შეუფარდეს. ირაკლი ვაქურაშვილს გამოძიება მასობრივი ძალადობის ორგანიზებას, ხელმძღვანელობას ან მონაწილეობას ედავება. ბრალდებული სასამართლოს სხდომას პროტესტის ნიშნად არ ესწრებოდა. ირაკლი ვაქურაშვილი დანაშაულს არ აღიარებს. დღემდე მიმოწერის და სატელეფონო ზარების უფლება შეზღუდული აქვს, პაემაზე კი ნება დართეს, მაგრამ ჩვენი სურვილი იყო მიმოწერის და სატელეფონო საუბრების უფლება მიეცათ. საფუძველი ამის ის იყო, რომ თითქოს გამოძიების პროცესში ირაკლი ვაქურაშვილს ფორმალური საფუძველი ასეთი იყო, რომ არ განეხორციელებინა კომუნიკაცია სხვა პირებთან და ამით გამოძიებისთვის ხელი არ შეეშალა, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ უკვე დღეს საქმე სასამართლოში არსებითი განხილვა დაიწყო. ირაკლი ვაქურაშვილის საქმე ცალკე წარმოებად გამოიყო, რაც ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რომ მას სხვა პირებთან კავშირი არ დაუდგინდა, ვერ დაადგინა გამოძიებამ და გასაგებია, რომ დღეს ისევ ამ შეზღუდვების არსებობა არ არის რელევანტურია. ის რომ ბიძინა ივანიშვილს ირაკლი ვაქურაშვილის ესროლი ეშინია გასროლი წყვილასაც მე მგონია სხვადასხვა მოკებ ნახეთ და ეს ხაზე ცხადია. აა ეს გამოიხედა იმით რომ ირაკლის არ აქვს ელემენტარულად შვილებთან დაკავშირების საშუალება. ის რომ უკანონო გზის სამი თვეა და არის
Prezidenti Rom viqo autsilogot vestumrebodi prokuraturas, ase moikceoda justitsiis ministri kveqnis pirveli piri Rom iqos da skandalur sakmese davebodnen. Teatsulukiani sheqalebis sakmeze generalur prokuraturashi daqebul gamozebastan dakavshirebit ambobs rom qelas movaleoba gamozebis kitqobs upasukhos. Мы агахват президенти ромлико аутслебват вестумреботи прокуратурас. Прокуратураши китхвебзе пасухис гацема ар нишнавс данашаулис чаденас. Родесац гамонзиебелс гамонзиебел прокурорс акс китхвеби чвени валия, асетия чвени канондеблоба, ром китхвас китхвебс гавцет пасухи, маграм эс мхолод чеми рогоц юстициис министрис позиция да იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე ამ პოზიციას ამ ქვეყანაში იზიარებს. Ексклюзивური კადრები თუ რა ხდება ამ დროისთვის სოფლების ჩორჩანასა და წაღვლის მიმდებარე ტერიტორიებზე, სადაც ოკუპანტებს ხობის სიახლოვეს გზა გაყავთ. ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალაერთობაშიას ლიდერმა დევებერვალს დრონით გადაღებული კადრები მიაწოდა. თქვენ სწორედ ამ ვიდეო მასალას უყურებთ ახლა. დავით ქაცარავა ვარაუდობს, რომ ყობის საოკუპაციო ხაზის შიგნით მოექცევა. ოკუპანტები ყობის სიახლოვეს ისევ გააქტიურდნენ, საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებს ტყეში ახალი გზა გაყავთ, პოსტი დადგეს და ადგილზე მძიმე ტექნიკა მუშაობს. ყობს ოკუპირებული სოფელი წნელისი ესაზღვრება. წნელისიდან კი არსებული ინფორმაციით რუსი სამხედროები ჩორჩანის ტყეში შევიდნენ და იქ ორი ეგრეთ წოდებული საგუშაგო დადგეს. სახელმწიფო საფრთხეების სამსახურში განმარტავენ, რომ რუსეთის საოკუპაციო ძალები ხაშურის სოფლების ჩორჩანასა და წაღვლის მიმდებარედ პროვოკაციულ ქმედებებს განაგრძობენ, რაც უკანონო ბორდერიზაციის პროცესში გამოიხატება. უწყობის ინფორმაციით უშუალოდ სოფელ ყობის ტერიტორიაზე უკანონო ბორდერიზაციის პროცესი არ მიმდინარეობს. რუსეთის საოკუპაციო ძალების უკანონო ქმედებებთან დაკავშირებით სუსის მიერ და გააქტიურებული ირებულია ცხელი ხაზი და ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. ჩორჩანის ტყეში ვითარების განმუხტვისთვის მხარებს შორის ხუთი ტექნიკური შეხვედრა უკვე ჩატარდა, მაგრამ უშედეგოდ. ქართული საპოლიციო საგუშაგო სიახლოვეს ორი ეგრეთ წოდებული სასაზღვრო საოკუპაციო საგუშაგო რჩება და შერეღებული ადამიანები ერთმანეთის სიახლოვეს გადაადგილდებიან. მოგხსენებათ, ოკუპანტები ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან აქტიურად მუშაობენ სოფელ ყობის მიმდებარედ. სოფელ ყობი გახავთ ხაშურის რაიონის ადმინისტრაციული ერთეული და ისინი ძალიან ახლოს გაჩერდნენ სოფელ ყობთან, რომელთანაც ასევე მდებარეობს მათთვის ძალზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული მნიშვნელობის დოლომიტის საბადო. ზუსტად აშორებს ოკუპანტების სამუშაო პოზიციას დოლომიტის საბადოზე 500 მეტრი. ამ დროისთვის არანაირი მოძრაობა არ შეინიშნება იქ, სადაც ისინი მუშაობდნენ ინტენსიურად და გაყავდათ გზა. ჩვენ ვიმყოფებით ამ დროს აპროცში, სამწუხაროდ ვერ გავდივართ ადგილზე, ვერ უახლოვდებით იმ ადგილს, სადაც მუშაობენ ოკუპანტები, ვინაიდან სახელმწიფო საფრთხეების სამსახურმა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაგვიწესეს შეზღუდვები. საერთოდ ვერ ჩავდივართ ადგილზე, იმიტომ რომ სახით თათო არის. ყოფში კი ჩავდივართ ჩვენ სოფელ, ჩვენ რომელიც ჩვენ გვეკუთვნის, მაგრამ აი იქ სადაც ისინი მუშაობენ ვერ ჩავდივართ და არ ვიცით რა საკეთა. თავიანთ შემოსაზღვრულ რომ შემოსაზღვრეს იმ ტერიტორიაზე ბიჭო, იარა რამდენიმე მეტრშიც არ არის რა, მის ფაქტურად ესაზღვრება სოფელ ყოფს. საგუშაგო არ ამგონია, იქ მისვლა ძალიან სახით თათოა მიახლოება. როგორც ფიქრობ, მე მგონი გზა საკეთები კი. მიჯიმე ტექნიკა სამუშაოებენ და შეშას ჭრიან და ხეებს ჭრიან და გახდება თუ არა პროკურატურის მიერ დაქირავებული უცხოელი ექსპერტების დასკვნა მამუკა ხაზარაძის დაკავების საფუძველი. საგამოძიებო უწყების ცნობით ხაზარაძე ჯაფარიძე ფულს ნამდვილად ათეთრებდნენ. დასკვნას ხელს აწერენ მოშე ლადორი და პოლ კოფი, ექსპერტები, რომლებიც დაკავშირებულები არიან ქართული ოცნების პიარ სტრატეგ მოშე კლუქაბთან და რომელსაც ამ შემთხვევაში ფულს საქართველოს პროკურატურა უხდის, ანუ დაინტერესებული მხარე. ორი ექსპერტის მიერ შემუშავებულ დასკვნას აბსურდს უწოდებს თავად მამუკა ხაზარაძე. ჩვენი საქმე არის სასამართლოში, შესაბამისად ვერანაირი დასკვნა იურიდიულად ვერ იქნება განხილული. ეს არ არსებობს, რომ ექსპერტული დასკვნა იყოს სასამართლო წარმოებაში გამოყენებული. გამორიცხული ამბავია. თუ ესეთ ქვეყანაში შევედით უკვე, რომ ესაც შესაძლებელია, მაშინ ყველაფერს ველოდები. ეს არის აბსურდული დასკვნა პროკურატურის მიერ, ჩვენი ფული დაქირავებული ექსპერტების. კომენტარის გაკეთებაც არ მინდა, აი ამ კიდე რიგით მორიგ პიარ უსვლაზე, შავი პიარ უსვლაზე, რომელსაც ხელისუფლება უკვე დიდი ხანი ეწევა ჩვენს წინაშე.
Mamka Khazaradze advokati ambobs, rom utsvalma ekspertebma daasknes, rom Khazaradze Japaridze taglitebi arian, mashin, rotsa am ar arsebobs sakmis mraltomiani masalebis, inglisuri targmani da arts specialistebma itsian kartuli. Mashin, rotsa tavadve aghiares ori detali, rom ikhamtsvanelis mkhold erti mkharis prokuraturis mitsodebuli masalebit da rom arian ekspertebi, tumtsa ar aqt ekspertuli tsodna kartul saprotseso samartalze. Фактия Рома, прокуратура смеячния Рома случилась. И це були веби, та і швелієпс, егрець одебул, пралдебіс, мрчевелта, сайта шорісо, чубс. Чуємо скаугебарі, а чубс, я саугебарі, вінарі са схалхи. Мат аргачніат картулі, самартлебриві, процедуребіс, та практикіс, експертулі цодна. Туе цодна аргачніат. Машин гогор гвевліне біян, ісіні прокуратурі срагат зендгом органут. Харим чатвалару мунда муастрос. Ам мати позиції з камам каребелін, кінця були б з камам кухнем. Раз самартлеброві документи регулірдеба мати мовалеобеби. Ісіні прокуратурі зана савуребади танам шонлебі аріяні гепен халпас, арі гепен. Есес нішнолованія. Скандал урцарил за чатара були експерти зі здаску нацнобилі, а саубарія мухарі симцарил за ромалис мамука хазарадзі симткіця біт машин дали шінаган сакмета міністрі зган мігу. Амцарили зер терті пункті сміхавдет, ава перуалі са президенту арчавне взе і меді стрэнце онда гада сулігу. Британул експерти зі састіну згода Георгі Гахарес мер беларусул компанія стан тендері згаре шепірда перігзіт гапурме були хелчокрулеба ромаліц савраудот сакартолоші арсе були анабечда біз ганахлеба згулі смобс. Шепусут Одеса секуя беларусул компанія сромусац гахарям хелчокрулеба гауфурма. Хелчокрулеба майші гапурмда да ескім трошіем тхоа ім період срудесац мамука Хазарадзем гіадіса убра мухарі стерілзе. Хазарадзе ечо обдаром Георгі Гахарія стерілзе місі коаліс цашла сурда да сторе дахмітом гадацкуйта анабечта базіс ганахлеба. Мамука Хазарадзе амбобстром стерілзе агмоченілі асоці анабечді прокуратурам базаші онда шіамоцмус та пірабіс ідентифіцірэба муахтінос. Експертизі дасконам мігебулі Лондонідан, мігебулі хвела сабути, да ეს საბუთები და ეს ყველა დოკუმენტაცია უახლოეს დღეებში გადაეცემა პროკურატურას. ტენდერის გარეშე იყო ამაზე საუბარი, მე პრესიდან გავიგე ტენდერის გარეშე შინაგან საქმეთა იმდროინდელ მინისტრმა ჩვენი ბაზები გადასა ბელარუსულ კომპანიას, ხელ ანაბეჭდების ბაზები. ძალიან საეჭოთ არის ეს დამთხოვული, მაგრამ კიდევ ვიმეორებ ადამიანები ვერ გაქრებიან სისტემიდან. Ам да схватаме бзевцлат первел саадзе моги гобит, ахла ке исев Нино Аразашвил субрундебит. Пирозе даги брундебит, компания Хиспаниас Арумат Генлеб, магушим пресконференция Гаммартис, мати ганцхадебит, 9 сектембрс мумхмаребели джисмир гавцелебул информация мат продукцияши, джамхтелобистуис сашичи нивтиеребеби шемцолоби шесакеб симартлес арше сабамеба. Хиспаниас Арумат Генлеб агнишнавен ром кулебис гамукорнеби шемдек, компания серьезули финансори зарали миадгада мумхмаребелебис диди нацили Хиспаниас мир шемутанин продукциясу сабтут агар нечнебс. Испанури шампунебис импортиор маса утар კულევა მომხმარებელი ჯისკლევას დაუპირისპირა და მტკიცებულებების სახით პრესკონფერენციაზე წარადგინა. ცნობისთვის შიპს ჰისპანია საქართველოს 2017 წლიდანაა წარმოდგენილი და კომპანიის ძირითადი საქმიანობა ამალფის მიერ წარმოებული პროდუქტების იმპორტი და რეალიზაცია გახლავთ. ის ორი ლაბორატორიული გამოკვლევა გვაქვს წარდგენილი ჩვენ რომლებიც ესპანეთმა გააკეთა. Იგივე ლაბორატორიაში საფრანგეთში სადაც გააგზავნა მომხმარებელი წერტილი დაკვებით წერია და არის აღნიშნული რომ არანაირ ქიმიურ და საშიშ ნივთიერებებს ეს პროდუქტები არ შეიცავს. Ასე რომ მინდა დავაწუნო ქართველი მომხმარებლები, რომ ეს პროდუქტები არის ძალიან კარგი. როდესაც ქართულ ბაზარზე შემოვედით, ჩვენმა კომპანიამ მაშინვე მოიპოვა მომხმარებლის ნდობა. თუმცა მომხმარებელი ჯისმიერ გამოქვეყნებულმა ცილის მწარმებლებმა განცხადებებმა და შემდგომში სხვადასხვა ტელეკომპანიების მიერ გავრცელებულმა ინფორმაციამ მნიშვნელოვნად იმოქმედა მყიდველის განწყობებზე. განცხადებაში ნათქვამი იყო, რომ ჩვენი პროდუქცია ჯანმრთელობისთვის საშიშ ნივთიერებებს შეიცავდა და იწვევდა ისეთ დაავადებებს, როგორც სიმსივნე.
გამოიხსენია, რაც ჩვენი კომპანიის რეპუტაციასა და პროდუქციის გაყიდვების რაოდენობაზე ნეგატიურად აისახა. მომხმარებელი ჯეს ვებგვერდთან მიმართებაში განსაზღვროთ ერთი რამ, რომ დღეს სტატიის ქვევით, რომელზეც საუბარია ჩვენი ამალფის პროდუქტის, ამალფის ბრენდის ქვეშ წარმოებული პროდუქტის მავნებლობაზე, კომპანიამ გამოაქვეყნა რამოდენიმე წინადადებიანი აბზაცი, რომელსაც საუბრობს, რომ ჩვენ ჩავატარეთ ალტერნატიული დასკვნა. თუმცა აქვე მინდა, რომ ხაზი გავუსვა, რომ ჩვენი კომპანიის დაინტერესება მდგომარეობს იმაში, რომ ზუსტად იმავე ფორმით მოხდეს ამ ცრუ მონაცემების უარყოფა, რა ფორმითაც იქნა ის თავდაპირველად გავრცელებული. და როგორც ცნობილი ხდება, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აღწერს ინფორმაციას, რომ 19-ში, ანუ ზეგ შაბათ, ზუგდიდში, რუხის სავაჭრო ცენტრში ხაჭაპურის ფესტივალი იგეგმება, ეპატიჟებიან ყველას, რა თქმა უნდა, დედაქალაქიდანაც, ვისაც აინტერესებს, ნახოს როგორ გაკეთდება 3 მეტრიანი გეიბჟალის მასტერკლასი, როგორ ჩაივლის და რა თქმა უნდა, შესაძლებელი იქნება მისი დაგემოვნებაც. 4 მეტრიან მაღალზე კი შეიძლება ხაჭაპური, ხაჭაპურის კონკურსსაც პირდებიან, მოკლედ, ვინც მეგრელოსკენ იძრებით, ვფიქრობ, რომ ალბათ არ უნდა გამოტოვოთ ეს ღონისძიება, ვინც არა და შეიძლება შესაბამისად დაგეგმოთ შაბათი დღე. ეგვიპტის სამხრეთ ნაწილში არქეოლოგებმა 20 მეტი უძველესი ხის სარკოფაგი იპოვეს. გათხრები ასასიფის ნეკროპოლიში მიმდინარეობდა, რომელიც დასავლეთ თემპეს ერთ-ერთ უძველეს ქალაქში მდებარეობს და ცნობილია ფარაონისა და დიდგვაროვანთა 500-ზე მეტი სამარხით. ფარაონის მემორიალური ტაძრებით და ქანდაკებებითა აქაურობა გაჯერებული, არსებულია სამარხები ძველი წელთაღრიცხვის 1994-322 წლები თარიღდება და ეგვიპტის მე-18 დინასტიის დროინდელია და ეგვიპტის არქეოლოგიის სამინისტროს განცხადებით ეს ბოლო წლების ყველაზე მნიშვნელოვანი და მასშტაბური აღმოჩენაა. სასახლეების ზედაპირი ფერადი საღებავით არის შესრულებული, ნახატებითა და იეროგლიფებითაა დაფარული. კონკრეტულად რომელ ისტორიულ პერიოდს მიეკუთვნება ეს აღლად აღმოჩენილი არტეფაქტები, ჯერ ცნობილი არ არის. მკვლევარები პირველ რიგში სწორედ ასაკის კვლევას შეუდგნენ. კომიქსების მოყვარულებისთვის Warner Brothers სიახლე აქვს ბეტმენის ახალ ფილმში ქალი კატის როლს მსახიობი ზოე კრავიცი, ლენი კრავიციშვილი ითამაშებს. ფილმის რეჟისორი მეტ რივზი გახლავთ და დიდ ბრიტანეთში მისი პრემიერა 2021 წელს იგეგმება. ზოე კრავიცი მაყურებელს განსაკუთრებით დაამახსოვრდა სერიალ დიდი პატარა ტყუილებში შესრულებული როლით, რომლის ორივე სეზონიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. ქალი კატის პერსონაჟი ტელეეკრანებზე პირველად 1960-იან წლებში გამოჩნდა და ისნობილმა მსახიობმა და რომა ჯული ნიუმარმა შეასრულა. მას შემდეგ ეს როლი არაერთმა ქალმა მსახიობმა განასახიერა, მათ შორის ეტა კიტიმ, მიშელ ფაიფერმა და ენ ჰეთვეიმ. ამ პერსონაჟის შესახებ კი პირველი დამოუკიდებელი ფილმი 15 წლის წინ გადაიღეს, რომელშიც ქალის კატის როლი შეგახსენებთ ჰოლი ბერმა შეასრულა. იმავე 2004 წელს კინოსურათი კინოგაქირავების ერთ-ერთი ლიდერი გახდა. But I'm certainly not. Put your hands on your head. ხდება ამერიკული ფასტფუდის თავისებურებით. კი ბატონო, ამერიკულ ფინური ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ფინეთში 100%-ით ჩუმი drive-thru გაიხსნა. Drive-thru ვინც არიცით, არის თბილისშიც გვაქვს, სტაფიკების ობიექტში, მანქანით მიდიხართ, უკვეთავთ, მეორე ფანჯარასთან მიდიხართ და გაძლევენ საკვებს. რა თქმა უნდა, საუბარი ამ შემთხვევაში გჭირდებათ, მაგრამ აღმოჩნდა რომ თურმე ფინელები ძალიან მორცხვები და მორიდებული ხალხია, ეს არ უყვარს უცხო ადამიანებთან საუბარი. ამიტომ Burger King-მა ასეთ რაღაც გადაწყვიტა. მოდით გავაკეთოთ ისე drive-thru, რომელშიც არც ერთ ადამიანთან საუბარი არ მოგიწევთო. ძალიან მარტივად მოახერხეს ეს. მიდიხართ პარკინგზე, სპეციალურად გამოყოფილ ზონაში, აპლიკაციით უკვეთავთ საკვებს და გამოდის ერთ-ერთი თანამშრომელი და ჩუმად, არაფრის თქმელი სახით და არაფრის თქმით გაწოდებს თქვენ შეკვეთას და თქვენ მიდიხართ სახლში. ფინური ინტერნეტი გაგიჟდა, ძალიან გაუხარდათ ეს ამბავი, ძალიან ბევრ ადამიანს, რაც მოულოდნელი იყო ჩემთვის და ძალიან ბევრმა დაწერა, რომ დიდი ხანია თითქმის მთელი ცხოვრება ველოდებოდი, რომ რამე მსგავსი მომხდარიყო და ძალიან დიდი მადლობაო და ასე შემდეგ. საინტერესოა, მოდით გადავიდეთ ახლა უფრო
ჩვენსკენ და NASA's SpaceX Challenge არის ასეთი მასშტაბური მსოფლიო მასშტაბის ჰაკათონი. ჰაკათონი არის ტექ კომპანიის მიერ ორგანიზებული ღონისძიება, რომლის ფარგლებში პროგრამერები, დიზაინერები ან პროექტის მენეჯერები და უამრავი სხვა პროფესიის წარმომადგენლები იკრიბებიან და ერთად მუშაობენ რაიმე სოფტვერის ან რაიმე ტექნოლოგიური ინოვაციის შექმნაზე. და ამ შემთხვევაში NASA Space Hubs-ი ყველაზე დიდი ჰაკათონია წლის განმავლობაში, რადგან ის იმართება ერთდროულად 200 ადგილას და 58 საათის განმავლობაში კოლაბორაციონ მოახდინონ ტექნიკურმა გენიოსებმა და ერთად გადაჭრან უამრავი პრობლემა, რომელსაც NASA დაუსახავს. და წელს ეს პრობლემები არის დედამიწის ოკეანეები, ჩვენი მთვარე, უახლოესი პლანეტები, ვარსკვლავებამდე გზა და ჩვენს დედამიწაზე ცხოვრება. და კიდევ ერთი შეუძლიათ ორგანიზატორებს კი არა და თვითონ მონაწილეებს თავის დაარჩიონ თავისი გამოწვევა. ერთ-ერთ საინტერესო გამოწვევა არის, რომ როგორ გავიყვანოთ ინტერნეტის ზღვაშიო, ასეთი ეს არის გამოწვევა. და თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ აბასთუმანში სტუმრის ხარისხით დარეგისტრირდეთ, რადგან უკვე მონაწილეები ყველა დარეგისტრირებულია. შეგიძლიათ დახვიდეთ და პრეზენტაციებს დაესწროთ და ადევნოთ თვალყურ, როგორ ვითარდება ეს ყველაფერი. და კიდევ დაკარგული ქალაქი აღმოაჩინესო, ასეთი ამბავი მომივიდა. ქმერის იმპერია იყო მე-9-დან მე-15 საუკუნეებში, ძველი წელთაღრიცხვით, იყო ასეთი იმპერია კამბოჯას რეგიონში, ბუდისტური ესეთი ეს იმპერია. მოკლედ, მას ჰქონდა დედაქალაქი, როგორც ყველა იმპერიას. მაგრამ ეს დედაქალაქი ითვლებოდა დაკარგულ ქალაქად დღემდე და აღმოაჩინეს ლაზერული სკანირების მეშვეობით, რომ თურმე კამბოჯაში არის ეს ქალაქი შენარჩუნებული. უბრალოდ ისე გაიზარდა ჯუნგლები და ისე დაიფარა ტყის საფარით, რომ თვალით ვერავინ ვერ დაინახა. და აღმოჩნდა, რომ თურმე ჰქონდა წყლის რეზერვუარები, ჰქონდა ბრინჯის მინდვრები და ძალიან ძალიან პროგრესული და განვითარებული ინფრასტრუქტურა. მერე იმდენად დიდარი იყო ეს იმპერია, რომ ამ ქალაქიდან გადაინაცვლეს სხვა ქალაქში, სადაც უკეთესად მოდიოდა საკვები და ეს ქალაქი მივიწყებულ იქნა. ეს ამ ეტაპზე სულ ეს იყო. მადლობა. სხვადასხვა დღეს თბილისში მოგეხსენება, რომ საცობების პრობლემა გვაქვს და განსაკუთრებული ინტერესი აქვს ყველას, ვინც ცხოვრობს განსაკუთრებით ვაკის რაიონში ან მაგალითად უწევს იქ მოძრაობა. და მინდა შევახსენო, რომ ეს ნანატრი მონაკვეთის არაყიშვილიდან კავსაძემდე მონაკვეთის რეაბილიტაცია დაიწყო. იმედი გვაქვს, რომ მალე დასრულდება და უკვე რაღაცა მოძრაობაც აღდგება. მანამდე მოდით გავყვეთ ძველი გაზეთები, რას წერებოდნენ ჩვენს ისტორიას ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული მატიანის კვალდაკვალ. ცნობილი სატირულ იუმორისტული ჟურნალი ნიანგი საქართველოში პირველად 1923 წელს გამოიცა, თუმცა ერთი წლის შემდეგ იგი ჩაანაცვლა ჟურნალმა ტარტაროზმა. 1930-ში ისევ იბრუნებს ნიანგი თავის სახელს, ჟურნალის 50-იანი წლების საქართველოშიც გამოიცემოდა და საზოგადოებრივი და სამოქალაქო ყოველდღიურობის მანკიერებათა გამოვლენას ცდილობს. 1971 წლის ნომერში ნიანგ ვაყურადღება ნეპოტიზმის საკითხს დაუთმოდა, მცირე იუმორისტული დიალოგი წარმოგვიჩინა. ნახოთ, რას წერდნენ ნიანგში. საოცარი ერთი კვირის წინ რაიონში მგზავნიდით, აქ ადგილი არ გვაქვსო, ასე ერთბაშად როგორ განთავისუფდა 6 ადგილი? კითხულობს დიალოგში ჩართული ერთ-ერთი ადამიანი. საოცარი არაფერია, ჩვენი დირექტორი ცოლს გაეყარა. ასეთია პასუხი. ცოლის ნათესავების დასაქმება გასული საუკუნის ერთ-ერთი თავისებურება, რომელიც ნიანგმა ასეთი ფორმით გამოავლინა. 1901 წელს ყოველკვირეული გაზეთი კვალი გვთავაზობს 1900 წლის სტატისტიკას, სადაც მოცემულია იმ წელს თბილისში ქორწინების, შობადობის და სიკვდილიანობის მონაცემები. სხვადასხვა ეს ერთ-ერთი პირველი შემთხვევაა, როცა ქართული პრესა საკმაოდ დეტალურად ავრცელებს სტატისტიკურ მონაცემებს. გვთავაზობთ ციტატას საგაზეთო მასალიდან. 1900 წელს თბილისში 1330 ქორწინება მომხდარა. ამავე წელს დაბადებულა 4549 ბავშვი. მათგან 2372 ვაჟი და 2177 ქალი. მათ შორის უკანონო ჩობილა 111 ვაჟი და 104 ქალი. იმავე წელს, ანუ 1900 წელს,
მომკვდარა 3348 კაცი, შეგახსენებთ მე ციტატას ვკითხულობ. მათგან 1972 მამაკაცი და 1376 დედაკაცი. ამონარიდის დასასრული. გაზეთი დასკვნის სახით მონაცემებს აჯამებს და დასკვნით აბზაცში წერს. ამრიგად ქალაქის მცხოვრებთა ბუნებრივი მომატება 1201 კაცია. 1900 წლის მონაცემებით. ერთ დეტალზეც მინდა გავამახვილო ახლა თქვენი ყურადღება. ჩვენი დედაქალაქი თბილისად მოიხსენიება საერთოდ 1926 წლიდან. მანამდე იგი მოიხსენიებოდა როგორც თბილისი. თუმცა უცნაურია ის ფაქტი, რომ 1901 წლის ამ საგაზეთო სტატიაშიც და სხვა შორის ბევრად უფრო ძველ მე-19 საუკუნის გაზეთებში დედაქალაქს ზოგიერთ შემთხვევაში მოიხსენიებდნენ თანამედროვე სახელწოდებით თბილისი. ქართული დრამატურგიული საზოგადოების გამგეობა თეატრის მოყვარულ თბილისელებს 1896 წელს სპეციალურ აბონემენტს თავაზობდა და ასევე პირდებოდა, რომ ამ შეღავათთან ერთად გაუმჯობესდებოდა თეატრალური დადგმების. ნახეთ, რას წერს ილიას დროინდელი ივერია. ვინც ამ თავითვე აიღებს 10 წარმოდგენის ბილეთს, იმას დაეთმობა 20%, ესე იგი მან ეცე ერთი აბაზი. აბონიმენტის ბილეთს ექნება ძალა პირველ 10 ან მეტს წარმოდგენაზე, გარდა ბენეფისებისა, რომელთათვისაც ცალკე ბილეთია საჭირო. ფულები წინ დაწვე და სრულად უნდა იქნეს შეტანილი. აქვე გეტყვით, რომ გაზეთ ივერიის ლოგოს დიზაინის ავტორი, ცნობილი ქსილოგრაფი და გრავიორი გრიგოლ ტატიშვილი გახლავთ, რომელიც ასევე მუშაობდა სხვა გაზეთების, მაგალითად ცნობის ფურცლის, ეშმაკის, მათრახის, კვალის და სხვა გამოცემების ლოგოებზე და სათაურის გაფორმებებსა და ზოგადად ბრენდინგზე. ვინ არის ადამიანი, რომელსაც მესხეთის ერთ პატარა სოფელში მუსიკალური ინსტრუმენტების სამფლობელო აქვს მოწყობილი? მიშა ტალახაძე გაგაცნობთ თავის საქმიანობაზე შეყვარებულ ფანდურის ოსტატს, რომელიც ყოველ დილით სოფლის სიმშვიდეს საყვარელი ჰანგებით არღვებს და ახლაც ტევე პირველზე 3 წუთი განტვირთვისთვის სოფელ უმწანან. ხეთის ერთი პატარა სოფლის ყოველი დილა ასე იწყება. თავის საყვარელ სიმღერას სამშობლოზე გულადი მსხვილაძე საკუთარი ხელითვე გამოთლილ ფანდურზე ასრულებს. 58 წლის ოსტატის სიამაყით გვიყვება 3 წლის წინ დაწყებულ ამბავს იმის შესახებ, თუ როგორ გადაიქცა ნეკერჩხლის მორი დახვეწელ მუსიკალურ ინსტრუმენტად. ჩემი და ფანდურის ურთიერთობა დაიწყო შვილიშვილი მყავს სამრევლო სკოლაში ასავლიან ფანდურს. ერთი ნაჯახის სატრეთ ქონდა ჩემ შვილს მოტანილი, რაღაცა ნეკერჩხლის მორი იყო პატარა. გავხედი ახლა ხო ის ხელოსანი კაცი, რაღაც მეხერხება ის. მე ფიქრა აქედან გავთლი ვარი და გავთალე. ეს არის ჩემი პირველი გაკეთებული ფანდური. პირველი ფანდური გამოთავა სოფელში, სადაც არ არის არც ინტერნეტი და არც სახელოსნო, სადაც ხეზე მუშაობა შეისწავლიდა. ეს არწავა. საკუთარი წარმოსახვის უნარის ამარა დარჩენილმა საყვარელი შვილიშვილისთვის სასურველი ჟღერადობის მუსიკალური ინსტრუმენტის შექმნა მაინც მოახერხა. ეს უნდა დაიხეხოს და იხეხება, კეთდება ესეთი აკუსტიკა რა, რაც ფანდურის ეს ქვედა ნაწილი. ფანდურის გამოთლის პროცესს დეტალურად გვიხსნის. მუსიკალურ ინსტრუმენტს ნეკერჩხლის, ვერხვის, პანტის ხეების განაკეთებს. გვიმხალს, რომ საუკეთესო ფანდური თუთის მერქნისგან მზადდება, თუმცა ეს ოსტატის ერთადერთი საიდუმლო არ არის. კარგი ფანდურის გასაკეთებლად ჩემოშვილო საჭირო არის ჯერ ხასიათი, კაი ხასიათზე უნდა იყოს და გული უნდა ჰქონდეს საღი. აი, ხალასი, ბოროტების ნასახი არ უნდა ქონდეს. ფანდურს და აკვანს ვინც აკეთებს, ის არის უბოროტო ადამიანი. მე ასე წამს, იმიტომ რომ ქართველ კაცთან ერთად მოდის ეს ყველა. აი ესა.
რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ჩვენ ზურა ჟვანიას მიერ დაწესებულ პრემიაზე გესაუბრებით. ნინო ქადაგიძე ჟვანია წარმომადგენელთან ერთად რამდენიმე წუთში სწორედ ტევე პირველის სტუდიაში მოდის პირდაპირ ეთერში სადისკუციოდ. Პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ წლის უმნიშვნელოვანესი მოვლენის შესახებ საუბარს. კონკურსი წინანდლის პრემიის მოსაპოვებლად სასიამოვნო სიახლით იწყება. წინანდლის პრემიის დარგობრივი კომისიის ჟიური გარდაღვალწმოსილი სპეციალისტებისა წელს დაკომპლექტებულია ახალგაზრდა მეცნიერებით და ხელოვანებით, რომლებიც წინანდლის პრემიის წინა კონკურსის ლაურეატები არიან. განცხადების და განაცხადების მიღებამდე, უფრო სწორად, სამი დღე რჩება, ასე რომ სურველებმა უნდა იჩქაროთ. შეგახსენებთ, რომ 2019 წლის კონკურსსაც ჩვეულების ამებ ზურაბ ჟვანიას ფონდი აცხადებს და როგორც ცნობილია 2019 წლის მანძილზე განხორციელებული მნიშვნელოვანი პროექტების პრემიაზე წარდგენა შეუძლიათ 18-დან 30 წლის ახალგაზრდა მეცნიერებსა და ხელოვანებს 8 ნომინაციაში. ესენია: თეატრალური ხელოვნება, კინოხელოვნება, პროზა, პოეზია, მუსიკალური ხელოვნება, ჰუმანიტარული მეცნიერებები, სახვითი ხელოვნება და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები. სწორედ ამ 20 წლიანი პრემიის ისტორიასა და სიახლეებზე დღეს მისი ორგანიზატორი ნინო ჟვანია და წინანდლის პრემიის ლაურეატი დაჯილდოების ცერემონიის დამდგმელი რეჟისორი გურამ მაცხონაშვილი შემოგვიერთნენ უკვე სტუდიაში სადისკუსიოდ. მადლობა მობრძანებისთვის. მიხარია, რომ 20 წლის წინ ზურაბ ჟვანიას დაარსებული პრემია სკონდა რაღაც ისტორიაში წვეტები, მაგრამ ბოლო პერიოდში აქტიურად და ყოველ წელს იმართება და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ ის გამოარჩევს არა მარტო ხელოვანებს, არამედ მეცნიერებსაც, იმიტომ რომ მაინც ასე თუ ისე ხელოვანები რაღაც დოზით გათამამებულები არიან სხვადასხვა კონკურსებში გამოვლენას. მე მოგესალმებით და პირველ რიგში მინდა კითხოთ ამ ცვლილების შესახებ, რომ ახალგაზრდების, უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთო ამ კონკურსის ორგანიზებაშიც და უკვე როგორც გავარკვიეთ ჟიურიშიც. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე მაინც არ შემიძლია, რომ დღეს მიხეილ კობახიძე არ ვახსენო დღევანდელ დღეს ვემშვიდობებით საოცარი ხელოვანი, რომელმაც რაღაც სამი პატარა ფილმით შეძლო ის, რომ აი დაემკვიდრა ადგილი ჩვენს ცნობიერებაში, თავის შექმნა თავისი კინოენა და მართლა საოცარი ადამიანი, რომელმაც ძალიან რთული ცხოვრება გაიარა და მიუხედავად ამისა ბოლო წუთამდე დარჩა სავსე სითბოთი და სიყვარულს აფრქვევდა და ერთად დავემშვიდობთ ადამიანს. და ჩვენ პრემიაც რაღაცა ჩვენც რაღაცა ესე ვართ, მე მშვიდობები ჩვენ მშობლებს და გვინდა რომ ჩვენ შვილებს ჩავაბაროთ საქმე, ნახოთ რას აკეთებენ, როგორ აკეთებენ და რაღაცნაირად ხელი შეუწყოთ და ჩვენი შვილების თაობა მოდის და წინანლის პრემია უკვე ესე აღდგენილი ფორმით მეექვსე ჯერ ტარდება და 8 ნომინაციაში არაჩვეულებრივი ახალგაზრდები, არაჩვეულებრივი ახალი ენით, თავისი აზროვნებით, თავისი სათქმელით ხელოვნებაში თუ მეცნიერებაში მოდიან და მე ბედნიერი ვარ, რომ მაქვს ამის შესაძლებლობა, რომ კონდეს მათთან ურთიერთობა, ვხედავდე მათ და იმას თუ რას აკეთებენ ისინი და პრემიის მიზანიც სწორედ ეს არის, რომ შეაფასოს ეს ყველაფერი, მოაქციოს ერთ სივრცეში და ასევე საზოგადოებასაც წარუდგინოს ეს ახალი ადამიანები. ვიდრე ავხსნით კონკრეტულ ინსტრუქციას, როგორ შეიძლება რომ განაცხადი მოვიდეს თქვენამდე, მინდა გურამს ვკითხო თქვენ როგორც ლაურეატს, გარდა იმისა რომ ამ ლაურეატობას მოყვება სტატუსი, ფულადი ჯილდო, კიდევ რა ბენეფიტებია? მოგესალმებით. ცირა კომპლიმენტით დავიწყო ამ აქსეთერში პირველად ვარ და უნდა აღნიშნო უცილობად, რომ ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი თუ არ ერთადერთი გამონაკლისი, რომელიც არის დროის და სივრცის ადეკვატური და ამიტომ მადლობა ამ ტელეკომპანიას ამისთვის. წლევანდელი წლის კონტექსტში განსაკუთრებით, რაც შეეხება თქვენ კითხვას, გონია რომ ორი რამე არის გამოსარჩევი. ერთი უშუალოდ ნამუშევარი, მე თვითონ აღნიშნულია რომ
პრემიას იღებს ნამუშევარი, ან ავტორი იღებს კონკრეტულ ნამუშევარში და მგონია რა, ჩემ შემთხვევაში მაგალითად ძალიან დაეხმარა უშუალოდ სპექტაკლს, ხელახალ, ახალ სიცოცხლეს აცლევს გარკვეულწილად, იღებ დამატებით უკავშირს მაყურებლისგან და ალბათ ისეთი პრაგმატული კუთხითაც აქვს ამას რაღაც ბენეფიტები, თქვა როგორც არის თეატრის შემთხვევაში ბილეთების გაყიდვა, მატება და ასე შემდეგ. მეორე რაც მნიშვნელოვანია, ეს იყო თამთამელაშვილის რომანი „გათვლა“, რომელმაც თქვა მიიღო პრემია, და მეორე რაც არის გამოსარჩევი ჩემი აზრით, ეს არის „პასუხისმგებლობა“, რომელსაც მე ასევე ბენეფიტად მოვიაზრებ, იმიტომ რომ ნამუშევარი, სპექტაკლი ამ შემთხვევაში და ავტორიც პრემიის მიღების შემდეგ იღებს რაღაც გარკვეულ ტიპის პასუხისგებლობას უშუალოდ პრემიის მიმართ. და ნუ წელს კარგი შესაძლებლობა მოგვეცა პრემიის ორგანიზატორებს გადაწყვეტილებით, რომ ჩვენც რაღაც საპასუხოდ გავცეთ პრემიის მიზანს. ახალგაზრდები ერთვებიან არა მარტო საორგანიზაციო საქმიანობაში, ხო ჩვენ უკვე ამაზე მოკლედ ვთქვით და მე მაინც მინდა კითხოთ, აი რა როლი აკისრიათ, რამდენად საპასუხისგებლო ეს როლი მათთვის, ხო? იმიტომ რომ ყველა ნომინაციას, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ და ალბათ მაყურებელმა მოასწრო აღქმაც, სამ-სამი კაციანი კომისია აფასებს, ხო? აი მაგალითად ვთქვათ, მოვედი მე მწერალი, რაღაცა წელს და გამოვეცი წიგნი, როგორ ვაცხ ადებ ჯერ ამის შესახებ და მე როგორ ხდება გადარჩევა, ეს რო აგვიხსნათ, რამდენად და რამდენად არიან ჩართულები ამაში ახალგაზრდები, რა გამოცდილებას იღებენ? Ну ძალიან მარტივია, ჩვენ Facebook გვერდზე არის აპლიკაციის ფორმა, რომელიც აქვს 1-2 გვერდია და ელემენტარულ ინფორმაციას მოიცავს. ეს უნდა იქნას შევსებული და ნამუშევარი უნდა იქნას წარდგენილი. და თქვენ უკვე ბრძანეთ, რომ წელს ახალგაზრდები თვითონ უკვე კომისიებში თვითო ნომინაციაში თვითო ახალგაზრდა დაემატა და აი ამ სამ კაციან განხილავენ ამუშევრებს, ყველაფერს კითხულობენ, უყურებენ და მსჯელობენ მე ამაზე. აკეთებენ შეფასებას და საბოლოო გამოვლენაში მთავარი პასუხისგებლობა ვიზეა. საბოლოო გამოვლენას სხვა ადამიანი აკეთებს, რა ვიცი. ვცდილობთ ხოლმე, რომ რა შეიძლება ავტორიტეტული, რადგან ლექსოთორაძე იყო, ანა ღობერიძე, ჩუბიკა იყო. მე ვიცი რომ ეს ადამიანები ყოველ წელს იცვლებიან, რომ არ კონდეს მიკერძოებას ადგილი და ეს ძალიან მისასალმებელია, რასაკვირველია. ეხლა მინდა ახსნა ინსტრუქცია ყველას, ვინც თვლით, რომ ამ 8 ნომინაციაში გაქვთ შანსი. არ დაიზაროთ, იმიტომ რომ უმარტივესია მონაწილეობა ამ პრემიაზე, რომ წარადგინოთ თქვენი თავი. ეს არის მართლაც სულ ერთგვერდიანი აპლიკაცია, რომელსაც იპოვნით ზურაბ ჟვანიას ფონდის საიტზე. მე მგონი აქ საშუალება ამოვანათოთ ახლა ამ საიტის მისამართი. წინანდლის პრემიის საიტზე ან Facebook გვერდზე წინანდლის პრემიის, ყველაზე ადვილად მე მგონი იქ ნახავთ ყველანაირი ინფორმაცია. და მითითებულ ელფოსტის მისამართზე, რომელსაც ახლა სწორედ ახლა ხედავს ჩვენი მაყურებელი, შეგიძლიათ გადააგზავნოთ აპლიკაცია მაშინაც კი თუ საზღვარგარეთ ხართ. ისე კი შეგიძლიათ პირადად მიიტანოთ, განსაკუთრებით თუ გამოცემები ან რაღაცა კონკრეტული თქვენი მასალები უნდა წარმოადგინოთ. სად მოდიან ოფისში? შარტავას 18 ნომერი. და მაინტერესებს, აი თქვათ 6 პრემია უკვე დაჯილდოება გამართა და ამ ხნის მანძილზე, თქვათ რამდენად გაიზარდა გამცხადებელთა რიცხვი, მომართვიანობა? ცია, ვერ ვიტყვი რომ გაიზარდა, დაახლოებით ერთი მოცულობა ხოლმე. უბრალოდ საბედნიეროდ მე მგონი პრემიისთვის თავიდანვე პირველივე კონკურსიდან თითქმის არა გვაქვს რაღაცა პრობლემა ეს, რომ რაღაცა ვერ ვაგებინებთ ვინმე, ან არასრული დაფარვა გვაქვს და ჩვენ ვისაუბრეთ იმაზეც, რომ გარდა იმისა, რომ მონაწილე, რომელსაც გაუმართლებს, რომლის ნამუშევარი უფრო მოწონებული იქნება, ის რაღაც ახალ სტატუსს იღებს, ხდება წინანდლის პრემიის ლაურეატი, შეგახსენებთ, ამ პრემიას გასცემს ზურაბ ჟვანიას ფონდი. მაგრამ მნიშვნელოვანი კიდე რა არის, იცით, რაღაც მგონია, რომ ეს ის სივრცეა, გარდა იმისა, რომ წოდება გენიჭება და ეს ძალიან მაგარია და 5000 ლარი არის გამარჯვებულზე, მაგრამ ნომინანტებზეც არის რაღაც ფულადი პრემიები, რაც არის ძალიან სასალმებელი. სპეციალური პრიზები არის. ბადაგონმა ტრადიციულად უკვე მესამედ გადასცემს და ამას დაემატა ლიბერტი ბანკი, დაემატა სადაზღვეო კომპანია არდი და PSP და იმედი მაქვს, რომ კიდე
ბიზნესი რაღაცნაირად მხარს უჭერს ახალგაზრდებს და ეს არ მისასალმებელი. ნინო, თქვენ აკვირდებით, როგორ იცვლება ამ პრემიის გადაცემის შემდეგ ამ ადამიანების ცხოვრება? არ ვიცი, რაღაც კოლაბორაციებს აქვს ადგილი, მაგალითად ამ სივრცეში ახალი კომუნიკაციების შედეგად? გურამ, მე მგონია, რომ აი წლევანდელი დაჯილდოება არის ამისი ნიმუში, იმიტომ რომ პერიოდულად წინანდლის პრემიის ორგანიზატორები გვიხმობდნენ თავისთან ოფისში და გვეკითხებოდნენ აზრს, როგორ შეიძლება თქვა გაუმჯობესდეს ეს რაღაცები პრემიის ყოველდღიურობაში. და პრინციპში აი ცვლილებები, რაც თქვა წელს შევიდა, დიდწილად ახალგაზრდების მოსაზრება იყო, რასაც მაშინვე გამოეხმაურა დროულად პრემია, ანუ ეს მუდმივი უკავშირია და მგონია, რომ წლევანდელი დაჯილდოების ღონისძიება იქნება ის საშუალება, სადაც ლაურეატები თუ ნომინანტები შეძლებენ შექმნან საერთო ნამუშევრები, იქნება სახელოვნება დონეზე თუ მეცნიერების მხრით. და სად იგეგმება პრემიის დაჯილდოება? მე ვიცი, რომ დეკემბერში ალბათ ვატმინ ზურას გარდაცვალებ დაბადების დღის შემდეგ, ხო? ალბათ ესე მოიაზრებ. სხვადასხვა სივრცეებში იგეგმება, ტარდება ყოველთვის. კონსერვატორიაში მახსენდება მე პირადად ერთ-ერთი. იყო კიდევ ღამის კლუბში ბასიანში ერთხელ, ხო? რაღაც ის არაორდინალური სივრცეებია თითქოს მაინც. უფრო ხშირად შერჩეული წელს რას აპირებთ თქვენ როგორც დამგმელი რეჟისორი? წელს ამ ეტაპზე საბოლოოდ არ არის დადასტურებული სივრცე, იქიდან გამომდინარე, რომ მე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ სივრცით რეჟისურას, ამიტომ მიჩვენე მეტი დრო დაუთმო სივრცის შერჩევას, შემდეგ უფრო ბევრად იოლად გამოდის დადგმა. ამიტომ ახლა ამ საძიებო პროცესში ვარ, თქვა აქვს მონიშნული რამდენიმე ვერსია და კვირის ბოლომდე ალბათ ჩამოყალიბდებით. ერთი რაც არის მნიშვნელოვანი, რომ ეს სივრცე არ იქნება უბრალოდ სივრცე, იქნება რაიმე კონცეპტუალური დატვირთვა და იქნება ბმაში იმ გადაწყვეტებთან თუ იდეებთან, რასაც უშუალოდ დაჯილდოების კომისია მოიცავს. და კალოტონინო, ზურაბ ჟვანიას ფონდი, ვიცი რომ ეხმარება სტუდენტებს, მაგრამ კონკრეტულად რომ აგვიხსნათ, თქვა და ვიცი რამდენი ბენეფიციარი ყავს და რა მხარდაჭერა შეუძლია მან მისეს ახალგაზრდებს? იცით, ჩვენ აქამდე 10 სტუდენტს ვაფინანსებთ ახლა, რომლებსაც უკეთებთ შემავსებელ სტიპენდიას. თუ ისინი იღებენ 100%-იან გრანტს, სახელმწიფო გრანტს, ჩვენ ვაფინანსებთ. იმას არ დამატებით ჭირდებათ, რომ კერძო უნივერსიტეტში ისწავლონ. და მათი განათლების ხარისხის ამაღლებაზე ვზრუნავთ. და უსებთ ამ გადასახადს, როგორც ვთქვი, ხო? მე მინდა წარმატება გისურვოთ. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მაყურებელს შემახსენე, რომ 18-დან 30 წლამდე ყოველს ვინც სახელმწიფო სფეროში ქნით სხვადასხვა ნამუშევრებს ან სამეცნიერო სექტორში, შეგიძლიათ 20 რიცხვამდე, 20 ოქტომბრამდე განაცხადოთ თქვენი ნამუშევრებით ამ პრემიაზე და მე მგონი კარგად ავხსენით ინსტრუქციას, როგორ უნდა მოიქცეთ იმისთვის, რომ ეს მარტივი გზა გაიაროთ და გისურვებთ წარმატებებს. წინანდლის პრემიის ორგანიზატორი ნინო ჟვანია და დამდგმელი რეჟისორი და ამ პრემიის ლაურეატი გურამ მაცხონაშვილი იყვნენ ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. ჩვენი პირველამდე სულ რამდენიმე წუთი რჩება, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ არ გამოეთიშებით მოვლენების შუაგულს დღის ამბებთან ერთად. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.